როცა თვალს ვადევნებთ მიწისძვრების კოლექციას, არ შეიძლება გამოგვრჩეს ისეთი სეისმური რაიონი, როგორიც საქართველოა. სუსტი მიწისძვრები ხომ ძალზე ხშირია, მაგრამ თურმე ძლიერ მიწისძვრებსაც ჰქონია ჩვენში ადგილი. საუკუნეთა მანძილზე საქართველოში პერიოდულად თავს იჩენდა მიწისძვრები, უმთავრესად ქართლში. უძველესი ცნობები საქართველოს მიწისძვრების შესახებ მე-7 საუკუნიდან მოდის. სწორედ ამ დროს შემოესივნენ საქართველოს არაბები. 1283 წელს ძლიერი მიწისძვრის დროს დანგრეულა აწყურის ტაძარი და მხოლოდ ღვთისმშობლის ხატი გადარჩენილა. მიწისძვრა განსაკუთრებით ხშირად ხდებოდა ალავერდის მონასტრის მიდამოებში. მრავალჯერ დაიქცა მონასტერი და ბევრჯერ აღადგინეს იგი საქართველოს მეფეებმა. აი რას ვკითხულობთ ვახუშტი ბატონიშვილის წიგნში „აღწერა სამეფოსა საქართველოსა“. ალაზნის დასავლეთ არს ალავერდი, კახეთის მთის კალთის ველსაზე და დიჩენის უდე პალატებიანი გუმბათიანი. დაიქცა ძვრითა როსტომ იწყო შენებად, არჩილ შეასრულა. 1766 წელს მიწისძვრამ ისევ დაანგრია ალავერდის მონასტერი. გუმბათის ჩამოვარდნის ხმა გადმოცემით თელავში მყოფ თეიმურაზ მეორის მეუღლეს თამარს გაუგონია. საქართველოში მომხდარი მიწისძვრებიდან ყველაზე ძლიერად და კატასტროფულად გორის მიწისძვრა ითვლება. ეს მოხდა 1920 წლის 20 თებერვალს. იგი დაიწყო საღამოს 9 საათიდან. ვიძგები ჯერ სუსტი იყო, არც კი მიუქცევიათ ყურადღება. ბევრმა ალბათ ვერც კი იგრძნო. პირველი მძლავრი ბიძგი 2 საათსა და 53 წუთზე იგრძნეს. მას 20-მდე სუსტი ბიძგი მოჰყვა. დღის 2 საათისთვის მეორე ბიძგმა გორი მთლიანად დაანგრია. გორის მიწისძვრის ძალა როსი ფორელის სკალის მიხედვით 10 ბალს აღწევდა. გორის რაიონში დაინგრა სახლების 63%. დაიღუპა 114 და ძიმე დაიჭრა 38 კაცი. გარდა ამისა დაიღუპა 167 სული მსხვილფეხა, 412 სული წვრილფეხა საქონელი, 1191 შინაური ფრინველი. ყველაზე ძლიერი ნგრევა გავრცელდა თვით გორში, სოფელ ტინის ხიდში, სკრაში, ოთარაშენში, ხიდისთავსა და უფლისციხეში. ყველა დასახელებული პუნქტი მოქცეული იყო მიწისძვრის ეპიცენტრის რაიონში. საინტერესო აღინიშნოს, რომ გორის მიწისძვრის დროს თბილისში, ფოთში, ბათუმში, სოხუმში, ბორჯომში და სხვაგან მოსახლეობა გრძნობდა შენობების რყევას, კედლებიდან ბათქაში ცვიოდა, ჭაღები ქანაობდნენ, საათები ჩერდებოდნენ, კარები იღებოდა და სხვა. გორის მიწისძვრა მეცნიერთა აზრით დაკავშირებული უნდა ყოფილიყო იმ დიდი რღვევის ხასთან, რომელიც ჩამქრალ ვულკანებს სამსარსა და მყინვარწვერს შორისაა და გორის ახლოს გაივლის. ჰარუნ ტაზიევი თავის წიგნში ერთგან წერს, რომ კავკასიის მთელი რაიონი განიცდის ხშირ მიწისძვრებს. მე მეხსიერებაში შემომრჩა ბავშვობის ხანაში თბილისსა და ბორჯომში განცდილი შიშის ცოცხალი მოგონებანი. ფანჯრის მინები წკრიალებდნენ, თაროებიდან უეცრად ვარდებოდა სამშენისები. ჩვენ ვატარებდით უძილო ღამეებს, გაუხდელად. დედა იჯდა, გულში მიკრავდა და ყოველ წუთს მზად იყო სახლიდან გასავარდნად. როგორც გორის, ისე საქართველოს სხვა ადგილების მიწისძვრები
იმის მაჩვენებელია, რომ დედამიწის ქერქის კავკასიური ნაწილი, ისევე როგორც ალპები, ანდები და სხვა მთათა სისტემები, განიცდის დანაოჭებას და მოძრაობებს. ათასცხრაასოთხმოცდათერთმეტი წლის 29 აპრილს ადგილობრივი დროით 13:13-ზე რაჭაში 7 მაგნიტუდის საქართველოს ისტორიაში ყველაზე ძლიერი მიწისძვრა მოხდა. მეცნიერები აღნიშნავენ, რომ ეს იყო არამხოლოდ საქართველოს, არამედ კავკასიონის ისტორიაში ყველაზე ძლიერი და ინტენსიური მიწისძვრა, რომელმაც უამრავი ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. დამანგრეველი მიწისძვრის ეპიცენტრი ონსა და ამბროლაურში დაფიქსირდა. მიწისძვრამ დააზიანა ან დაანგრია 46,000 შენობა. მაშინდელი გაანგარიშებით მსხვერპლი 260 ადამიანამდე იყო. ზარალი მაშინდელი კურსით 100 მილიონ მანეთს აჭარბებდა. მიწისძვრის შედეგები 7 სოფელზე გავრცელდა. განმეორებითი ბიძგები რამდენიმე თვე გრძელდებოდა. მათ შორის ყველაზე ძლიერი 1992 წლის 23 ოქტომბერს ბარისახოში დაფიქსირდა მაგნიტუდით 6.4 მიათები. აღსანიშნავია, რომ დიდი მსხვერპლიდან გრევა თავად რყევებს არ გამოუწვევია. 7-ბალიანი მიწისძვრის შემდეგ რაჭა რამდენიმე ბუნებრივი კატასტროფის მოწმე გახდა. ძლიერმა რყევებმა ჩამოშალა კლდის ქანები. თავის მხრივ კლდოვანმა ზვავმა უამრავ ბუნებრივ ნავსხვრევებთან ერთად თითქმის მთლიანად გაანადგურა სოფელი ხოხეთი. იმ დღეს კლდოვან ზვავს ამ სოფლის 50 მაცხოვრებელი ემსხვერპლა. მყარი ჩამოშლილი მასის მოძრაობის შედეგად მდინარე ღებურას ნაკადი შეჩერდა, სადაც ქანების გრევის შედეგად მომენტალურად წარმოიქმნა 100 მეტრის სიმაღლის კაშხალი და დაგროვდა წყალი. წყლის კოლოსალურად დიდმა რაოდენობამ ბუნებრივი ჯებირი გაარღვია და კიდევ უფრო მეტი ნგრევა გამოიწვია. კატასტროფის დროს დედამიწის ორი ქანი დაყოვნებებით გადაადგილდებოდა. თავარი დარტყმიდან რამდენიმე დღეში ქანებმა სწრაფად დაიწყეს მოძრაობა. ისინი დღეში 8 მეტრით ინაცვლებდნენ ერთი ადგილიდან მეორისკენ. ამ პროცესს სოფელი ჩორდი შეეწირა. 1991 წლის 18 მაისს დედამიწის ქანები დღის განმავლობაში ჯერ კიდევ 2 მეტრით გადაადგილდებოდა. ამ პროცესების ლოგიკური დასასრული მიწისძვრის შემდგომი მთავარი ბიძგი 1991 წლის 15 ივნისს მოხდა. რყევების ეპიცენტრი ჯავაში დაფიქსირდა. არსებული ინფორმაციით დაიღუპა სულ მცირე 8 ადამიანი, დაშავდა 200. რაჭის მიწისძვრა 1990-იანი წლების შემდეგ საქართველოში აღრიცხულ მიწისძვრათა შორის ყველაზე ძლიერი და დამანგრეველი აღმოჩნდა. მაშინდელი ცნობებით რყევები თბილისშიც მძაფრად იგრძნობოდა.